თავი მეექვსე. მაშინ თქვა სოლომონმა. ბნელში დავანება ინება უფალმა. სახლი აგიშენეს სავანეთ შენდა. სამყოფელი სამარადისო სამკვიდრებლად. პირი ხალხისკენ იბრუნა მეფემ და აკურთხა ისრაელის კრებული. ფეხზე იდგა მთელი ისრაელის კრებული. თქვა. ურთხეულიყოს უფალი ღმერთი ისრაელისა, რომელიც თავისი პირით ელაპარაკა დავითს მამაჩემს და თავისი ხელით შეასრულა რასაც ამბობდა. იმ დღიდან, რაც ეგვიპტის ქვეყნიდან გამოვიყვანეთ ჩემიერი, ისრაელის არც ერთ ტომში არ ამირჩევია ქალაქის სახლის ასაშენებლად, რათა იქ დამკვიდრებულიყო ჩემი სახელი და კაციშვილი არ ამირჩევია ჩემიერის ისრაელის წინამძღოლად. მხოლოდ იერუსალიმი ავირჩიე ჩემი სახელის დასამკვიდრებლად და დავითი ავირჩიე ჩემსერზე ისრაელზე დასადგენად. გულში ჰქონდა მამაჩემს დავითს სახლის აშენება უფლის ისრაელის ღმერთის სახელზე. უთხრა უფალმა მამაჩემს დავითს. გულში რომ ჰქონდა ჩემს სახელზე სახლის აშენება, კარგი ქენი რომ გულში ჰქონდა ეს საქმე. ოღონდ შენ არ ააშენებ სახლს, არამედ შენი შვილი. შენი საზარდულიდან გამოსული ააშენებ სახლს ჩემს სახელზე. დამტკიცა უფალმა თავისი ნათქვამი სიტყვა და აჰა მე დავდექი მამაჩემის დავითის ადგილზე. ავედი ისრაელის ტახტზე, როგორც ნაბრძანები ჰქონდა უფალს და უფლის ისრაელის ღმერთის სახელზე ავაშენე სახლი. დავასვენე კიდობანი, რომელშიც უფლის აღთქმა ინახება. ისრაელიანებს რომ დაუდო. დადგა უფლის სამსხვერპლოს წინ მთელი ისრაელის კრებულისკენ პირშექცევით და ხელები აღაპყრო. გაკეთებული ჰქონდა სოლომონ სპილენძის კვარცხლბეკი. სიგრძით 5 წრთა, სიგანითაც 5 წრთა, სიმაღლით 3 წრთა. შედგა მასზე. ბუხლი მოიყარა მთელი ისრაელის კრებულის წინაშე და ხელები აღაპყრო ცისკენ. თქვა: უფალო ღმერთო ისრაელისა, არ არსებობ შენი მსგავსი ღმერთი არც ცაში და არც ქვეყნად. შენი ნახავ აღთქმასა და წყალობას შენს მორჩილთა მიმართ, რომელიც მთელი გულით დადიან შენს წინაშე. შენ შეუნახე სიტყვა შენს მორჩილს მამაჩემს დავითს და დღეს შენმა ხელმა აღასრულა რაც შენს ბაგეებს ჰქონდა ნაბრძანები. ახლაც შეუნახე უფალო ღმერთო ისრაელისა შენს მორჩილს მამაჩემს დავითს. შენი ნათქვამი სიტყვა რომ უთხარი, არ გამოგელევაო მემკვიდრე ჩემს წინაშე ისრაელის ტახტზე მჯდომარე. ოღონდ შეინახონ შენმა შვილებმა წესი და რიგი და იარონ ჩემს წინაშე როგორც შენ დადიოდი ჩემს წინაშე. ახლაც მტკიცე იყოს უფალო ღმერთო ისრაელისა შენი სიტყვა შენს მორჩილს მამაჩემს დავითს რომ უბრძანე. ნუ თუ ნამდვილად იმკვიდრებს მიწაზე ღმერთი, აჰა ვერიტევენ მას ცანი და ცანი ცათანი. როგორ ღადაიტევს ეს ჩემი აშენებული სახლი? მოხედე შენი მორჩილის ლოცვავედრებას, უფალო ღმერთო ჩემო. ისმინე ღაღადი და ლოცვა, რომლითაც მოგმართავ შენი მორჩილი, რომ თვალი გეჭიროს ამ სახლზე ღამით და დღისით ამ ადგილზე, რომლის გამოც ნათქვამი გაქვს აქ იქნებაო ჩემი სახელი, რომ ისმინო ლოცვა, რომელსაც იტყვის ამ ადგილას შენი მორჩილი. ისმინე შენი მორჩილისა და შენი ერის ისრაელის ვედრება, როცა დადგებიან ლოცვად ამ ადგილას. ისმინე შენ სამყოფელ ადგილზე ცათაშინა, ისმინე და შეგვიწყალე. თუ შესწოდავს ვინმე თავისთვის ტომს და ფიცი დააფიცებს მას და მივა ეს ფიცი შენ სამსხვერპლოსთან ამ სახლში, მაშინ მოუსმინე ციდან და სამართალი გაუჩინე შენს მორჩილთ. ტყვანი გაამტყუნე, რომ მის თავზე იყოს მისი საქციელი. მართალი კი გაამართლე, რომ მისი სიმართლისაებრ მიეგოს. თუ დამარცხდება მტერთან შენი ერი ისრაელი იმის გამო, რომ შეგცოდეს, მერე კი მოიქცევა შენსკენ, ქება შეასხამს შენ სახელს და დაგიწყებს ლოცვავედრებას ამ სახლში. მაშინ მოუსმინე ციდან და მიუტევე შეცოდება შენ სერს ისრაელს. დააბრუნე მიწაზე, რომელიც მის მამაბაბას მიეცი. როცა დაიკეტებათ სადა აღარ იწვიმებს შეცოდების გამო შენს წინაშე და დაიწყებენ ლოცვას ამ ადგილას, განადიდებენ შენ სახელს, განერიდებიან ცოდვებს, რადგან უკვე დასჭილ გეყოლება ისინი, მაშინ მოუსმინე ციდან და მიუტევე შეცოდება შენს მორჩილთ და შენ სერს ისრაელს, რომ დააყენო სასიკეთო გზაზე, სადაც სიარული მართებთ, აწვიმო წვიმა მათ მიწაზე, რომელიც სამკვიდრებლად მიგიცია შენი ერისათვის. შიმშილობა იქნება ქვეყანაზე, შავი ჭირი, წველი ხორშაკი, სიყვითლე, კალია თუ მატლი, ან თუ მტერი შემოადგება ქვეყანაში მის კარიბჭეებს, უბედურება მოხდება რამე თუ სნეულება, ყოველი ლოცვა, ყოველი ვედრება, რომელიც იქნება თითოეული ადამიანისაგან და მთელი შენი ერისაგან ისრაელისგან, როდესაც ყველა გაიგებს თავის უბედურებას და ხელს გამოიწვდის ამ სახლისკენ. ისმინე ციდან შენი სამყოფელიდან და მიუტევე,
მიაგე თითოეულს თავისი საქციელი სამებ, შენ რომელმაც უწყი მათი გულები, რადგან მხოლოდ შენ უწყი ადამიანთა გული. რათა მუდამ შენი შიში ქონდეთ, ვიდრე ცხოვრობენ ამიწაზე, რომელიც ჩვენი მამაპაპისთვის მიგიცია. იმ უცხოელსაც უსმინე, რომელიც არ არის შენი ერისაგან ისრაელიანი, მაგრამ შორეული ქვეყნიდან მოვა შენი სახელის გამო. ისმინე ციდან, შენი სამყოფელიდან და შეუსრულე, რასაც შეგთხოვს უცხოელი, რომ მთელი ქვეყნის ხალხებმა გაიგონ შენი სახელი და შიში მიეცეთ შენი ერის ისრაელის მსგავსად, რათა იცოდნენ, რომ შენი სახელი ქვია ამ სახლს, მე რომავა შენი. როცა მტერთან საბრძოლველად გავა შენი ერი, დაადგება გზას, რომელზედაც შენ დააყენებ და დაიწყებს ლოცვას უფლისადმი იმ ქალაქისაკენ პირშექცეული შენ რომ აირჩიე და იმ სახლისაკენ შენ სახელზე რომავა შენი, მაშინ ისმინე ციდან მათი ლოცვა და ღაღადისი და სამართალი გაუჩინე. როცა შეგცოდავენ, რადგან არ არსებობს უცოდველი კაცი, განურისხდები, მტრების ხელში ჩააგდებ და ტყვეც წაასხამე მტრის ქვეყანაში, შორს იქნება თუ ახლოს. გონს მოეგებიან იმ ქვეყანაში, სადაც იქნებიან ტყვედ, მოიქცევიან, შემოგაღადებენ თავიანთი ტყვეობის ქვეყანაში და იტყვიან: შევცოდეთ, დავაშავეთ, ბოროტება ჩავიდინეთო. როცა მთელი სულითა და გულით მოიქცევიან შენსკენ მათი მტრების ქვეყანაში, რომელშიც ტყვეც წაასხეს და დაიწყებენ ლოცვას იმ ქვეყნისაკენ პირშექცეულნი, მათ მამაპაპას რომ მიეცი, იმ ქალაქისაკენ შე რომ აირჩიე, იმ სახლისაკენ მე რომ ავაშენე შენ სახელზე, მაშინ ისმინე ციდან შენი სამყოფელიდან მათი ლოცვა ვედრება, სამართალი გაუჩინე და მიუტევე შენ სერს ისრაელს, რომელმაც შეგცოდა. ახლა კი ღმერთო, თვალღია იყავ და ყური მიაპყარ ამ ადგილზე ლოცვას. ახლა კი დაიძარ, უფალო ღმერთო, შენი განსასვენებლისკენ შენი ძლიერების კიდობანთან ერთად. შეიმოსონ შენმა მღვდლებმა, უფალო ღმერთო, ხსნა და შენმა მადლიანებმა სიკეთით გაიხარონ. უფალო ღმერთო, ისნუში აქცევ შენს ცხებულს, გაიხსენე დავითის, შენი მორჩილის ქველი საქმეები.